არქიტექტორის მოყვარული ხარ და გიყვარს როცა ბუნება და დიზაინი ერთიანდება, მაშინ ნახე რა შედევრი შექმნა OFF Studio. ეს არის Brutal Honesty, ბრუტალისტური ბეტონის სახლი არგენტინაში, მენდოსაში. პროექტის ავტორია OFF Studio, საერთაშორისო ფირმა, რომელიც ლონდონში არგენტინელმა არქიტექტორებმა დააარსეს. OFF Studio-მ შთაგონება ანდების მთის ტექსტურითა და სიჩუმით მიიღო. დიზაინი უნიკალურია, სახლი რელიეფისგან ამოდის მიწისფერი ბეტონის კედლებით, რომელიც კლდის წარმონაქმნს ჰგავს. კონსტრუქციას აქვს კონსოლური ტერასა და დახრილი საძირკლები, რაც მთის ფორმას იმეორებს. მთლიანი სახლი დაყოფილია სამ დონედ: სარდაფი, ნაწილობრივ მიწაში ჩაფლული პირველი სართული და ზედა დონე. ტერასები კი მთლიანად ანდების 360 გრადუსიან ხედებს გთავაზობს. დიზაინი ეკომეგობრულია, მზის პანელები, თერმული იზოლაცია და ბუნებრივი ვენტილაცია ენერგიას ზოგავს. ეს სახლი არის მთის ბუნებრივი გაგრძელება, რომელიც არქიტექტურის საშუალებით ღია დიალოგშია გარემოსთან. თუ შენც გრძნობ ამ შთაგონებას, გამომყევი მეტი უნიკალური არქიტექტურის აღმოსაჩენად.